ამ ნაბიჯის გადადგმა ჩვენი პარლამენტის მიერ დროულია და აუცილებელი. საქართველო საფრთხეშია, შექმნილია ძიმე ვითარება ჩვენი ქვეყნის გარშემო, მას შემდეგ რაც მიიღეთ დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი. ამის გამო ჩვენ ერთგვარად დავაჩქარეთ კიდევაც ეს და განზრახული გვაქვს აგრეთვე საყოველთაო არჩევნების ჩატარებაც. დამოუკიდებელ ქვეყანას აუცილებლად უნდა ხალდეს სახელმწიფოს მეთაური, რაც დანამტკიცებს მის პოზიციებს უწინარეს ყოვლისა საერთაშორისო ასპარესზე იურიდიული თვალსაზრისით და დანამტკიცებს ამ ქვეყნის და მისი მოსახლეობის ხელშეუხებლობას.
ვფიქრობ დღევანდელ დღეს ასეთი პიროვნება, რომელსაც ძალოს უწინამძღვროს ქართველ ერს, დამაშრალს ცილისამებით, დევნით, ცრემლით, სისხლით, უსამართლობით, სიყალბით, არის ბატონი ზვიად გამსახურდია. ფიქრობ, ჩემზედაც სულია, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ხელდასმული ვარ სამღვდელო ხიროტონით და ვიტყვი ამ სულით, სულიწმინდის მადლით, რომ ბატონი ზვიადი არის კურთხეული ღვთისაგან. მე მას პირადად პატივს ემ პირველ ყოვლისა როგორც ქართველ პატრიოტს და შემდეგ როგორც კეთილგონიერ პოლიტიკოსსა და სახელმწიფოს მეთაურს. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ დღეს ადამიანი არსებულია ღვარძლით, ზიზღრით, ეგოიზმით, ამპარტავნებით და ბუნებრივია, რომ მას ბევრი წინააღმდგომი ეყოლება. მე ღრმად ამწამს, რომ შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელი არის ღვთისაგან და მხედველობაში მაქვს ის, რომ დღეს საქართველოს ამოყვანა ამ ჯოჯოხეთიდან, რასაც ქმნის დღევანდელი პოლიტიკური, ეკონომიური და ესე შემდეგ გარემო, არის შეუძლებელი, დაუჯერებელი, მაგრამ ასევე დაუჯერებელი იყო ცოდვილი ნაზარეთიდან უფლის მოსვლა, მას წმინდა ქალაქ იერუსალიმიდან მოელოდნენ, მაგრამ ხსნა სწორედ ნაზარეთიდან მოვიდა. დაუჯერებელია, აბსურდულია საქართველოს გადარჩენა, მაგრამ საქართველო არათუ გადარჩება, არამედ გაბწინდება. ამას გაღადებენ ეკლესიის მამები და პირველ ყოვლისა მე ვიტყოდი რუსი მამები, წმინდა მამები, და ამას გაღადებს მსოფლიო ეკლესია. ჩვენ ღრმად ვწამს თუნდაც ის ფაქტი, რომ კათალიკოსმა აკურთხა ეროვნული პარლამენტის შექმნა და მეცოდვილა მისივე კურთხევით შენობა პარლამენტისა, უკვე ამაში გამოხატულია ღვთისნება, რომ ღმერთი ჩვენთან არის. მაგრამ ხომ გახსოვთ, ცუდას რა თუნდა მტერობა კარგია მუდამ ტრიანი. მე ღრმად ვწამს, რომ საქართველო გაბრწყინდება და ერთ-ერთი ქრისტეს მხედარი ამ გაბრწყინებაში არის სწორედ ბატონის ვიად გამსახურდია. უფალმა ღმერთმა არ მოაკლოს მადლი და ჭეშმარიტება უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ზასტის განმავლობაში ჩვენ სხვა წობილების ქვეშ იმყოფებოდით და ურწმუნოები გავხდით ყველანი. არც ვიცით, არც ნათესაობა, არც მეგობრობა, არც არაფერი. ჯერ კიდევ ჩვენ არ გვცოდნია თუ რა ზვიადი ყოლია. რანაირი მეთაური და საქართველოს ბედნიერების მომტანი ადამიანი ყოლია. ვენაცვალე ასეთ ადამიანს, ვენაცვალე მისწავლა განათლებას ის ადამიანობა. დღევანდელ დღეს საქართველოში პრეზიდენტობის კანდიდატად ბატონ ზვიად გამსახურდიას გარდა არ მესახება და არც არსებობს სხვა ვინმე ღირსეული კანდიდატი, რომელმაც საქართველოს უნდა მოუპოვოს დამოუკიდებლობა და ის ბედნიერება, რომლისთვისაც ინტვის მთელი საქართველოს მასწავლებლები. მე ეროვნებით აფხაზი ვარ, მაგრამ არ აქვს ამას მნიშვნელობა. ყველა ქართველი, აფხაზი, რუსი, სომეხი, ვინ ჩვენთან ცხოვრობს, ხმა უნდა მისეს ბატონ ზვიად. ძალიან მიყვარს მე ზვიადი, ისე როგორც ჩემი შვილი მერაბი. მისი პრეზიდენტობა ყველაზე უფრო მეგამეხარდება. სისხლისმელი ჯალათი, სისხლისმელი იმპერიის შემქმნელი, გულაგის პირველი შემქმნელი, წითელი ტერორის ფუძემდებელი, ბავშვების დამხვრედი, უღმერთოების, მეფის ოჯახის ამომწყვეტი, სამღვდელოების გამანადგურებელი, ეკლესიების დამქცევი, ანტიპროგრესული ძალა, კაცობრიობის წინააღმდეგ ბრძოლის ძალა არის აღმართული ჩვენ ცენტრალურ მოედანზე და გვეუბნებიან მიდით ილოცეთო. როდესაც იესო ქრისტე მარხულობდა უდაბნოში, მასთან მივიდა სატანა და უთხრა: აჩვენა სუფევანი სოფლისანი, ვინაიდან სატანა თავადია ამა სოფლისა.